დღემ შვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. ვინც ახლა უსმენს რადიო არ დაიდარდოს საეთერო სტუდიიდან, ნუ ისევ და ისევ თაკო გეხმიანებათ. საღამოს 6-ამდე ჩვენ ერთად ვიქნებით, აი პირველი საათიდან მოყოლებული ამ დრომდე ჩვენ ერთად ვართ და როგორც თხოვნების განმავლობაში აღნიშნე მე, ჩვენ გვყავს სტუმარი, მომღერალი, რომელსაც თქვენ ძალიან კარგად იცნობთ ჩვენი ტალღის მეშვეობით, მომღერალი, რომელიც იმყოფება ხშირ შემთხვევაში მოსკოვში, იცნობენ იქ და უყვართ საქართველოს. გვესტუმრა კოტე ქარუმიძე, რომელიც უკვე არ დაიდარდა სტუდიაში იმყოფება და მე მაქვს ბედნიერება იმისა, რომ ამ ადამიანს ახლა გავესაუბრო უახლოეს წუთების განმავლობაში და რაღა თქმა უნდა ხელცარიელი არ მოსულა, მოვიდა ახალი სიმღერით, რომელიც დღეს დაპრემიერდება ჩვენს ტალღაზე და დარწმუნებული ვარ ჩვენი მსმენელი არ დაიდარდოს მსმენელი ტრადიციის ამებ ამ ახალ სიმღერასაც ძალიან მცირე დროის განმავლობაში შეიყვარებს და მოთხოვნადი გახ ხდება ჩვენს უდარდელ ტალღაზე. მოკლედ კოტე ქარუმიძე გვესტუმრა, მოგესალმებით. გამარჯობა თაკო. როგორ ახართ? მადლობთავად. მეც კარგად ვარ, დიდი მადლობა. ნუ თავისთავად განწყობა გვექნება ამაღლებული, იმიტომ რომ გვესტუმრეთ ახალი სიმღერით, ხომ ასია? თუმცა სანამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, თქვენი სიმღერები, რომელიც ჩვენს მუსიკალურ ბაზაში იმყოფება, უყვარს ხალხს, ითხოვენ თხოვნების განმავლობაში და ალბათ პირველ რიგში აინტერესებთ, აი რა სიხშირით გიწევთ ხოლმე საქართველოში ჩამოსვლა, როგორც მე თავში ესე იგი აღნიშნე თქვენი იმყოფებით ძირითადად მოსკოვში, ხომ ასია? და მოღვაწეობთ ალბათ ხო? დიახ, ხო და გვაინტერესებს აი უფრო მეტი ინფორმაცია თქვენზე. ხო, გეტყვით რომ იყო პერიოდი, როდესაც წელიწადში ერთხელ ვერ ჩამოვდიოდი. ყოფილა პერიოდი, როდესაც წელიწადნახევარის გასულა და ვერ ჩამოვსულვარ, მაგრამ ახლა მაქვს ესეთი ბედნიერება, რომ ორ თვეში ერთხელ, ხანდახან თვეში ერთხელაც კი ვახერხებ და ჩამოვდივარ, იმიტომ რომ მე და ჩემი სამეგობრო იმათგან განსხვავებით, სული მის მოლოდინში ვართ, როდის დაბრუნდებით. და მე მალე დაბრუნდები ეს ვიცი. ოჯახი უკვე დავაბრუნე, მე მარტო ვარ იქ და ამიტომ ვეღარ ვძლებ იქ. და ხშირად მეტონ ჩამოდიო. გასაგებია. მოკლედ ოჯახის დამსახურება ის, რომ ორ თვეში ერთხელ გვიწევს ხოლმე საქართველოს ჩამოსვლა, ხო, მე როგორც მეხვდი. კარგი, რაც შეეხება თქვენს მოღვაწეობას, ანუ მე როგორც ვიცი, სიმღერები, რომელიც სტუმრობს ჩვენს ტალღას და თუნდაც იგივე ალბათ ახალი სიმღერაც, ძირითადად იქმნება, იწერება მოსკოვში, ხო, მასია. კი, სულ ყველა სიმღერა პრაქტიკულა ზოგიერთი ძველი სიმღერისა, რომელიც აღვადგინე იგივე ჩემ სიმღერებზე ვლაპარაკობ, ყველა ვარიანტი მაინც ჩაიწერა მოსკოვში. მოსკოვში, ანუ ხმისჩამწერ სტუდია, რომელ ხმისჩამწერ სტუდიასთან თანამშრომლობთ და ძირითადად ვის ეკუთვნის ხოლმე არანჟირება იგივე სიმღერა და ასე შემდეგ. ადრეს გვილაპარაკე ამ თემაზე, მყავს მეგობარი ოლეგი, რომელიც არანჟირებაში მეხმარება ჩემს სახლის სტუდიაში გაკეთებულ არანჟიროვკას. მიუტან ხოლმე და ის რაღაცებს შემისწორებს ხოლმე. მასთან იმას აქვს სახლში კარგი სტუდია და ესე იგი ეს არანჟირება კეთდება იმასთან. რაც შეეხება ვოკალს, არის იგივე ერთი ჩემი მეგობარი, იური, ისიც რუსია, რომელიც ძალიან გვეფერება ქართველებს, უყვარს ქართული სიმღერები და როდესაც მრავალხმიანებს წერ, ერთი სიტყვით მაგაზე თუ შეიძლება ასეთი ჟარგონი თქვა, кайფობს ხოლმე. ხო, ამ სტუდიას ქვია ინტერვალი. აი, ესე იგი, ოლეგთან წერ არანჟირებას და იურისთან წერ ხოლმე უკვე ძალიან პროფესიონალურ კარგ სტუდიაში ვოკალს.